იქ მოყანე. გამარჯობა, ეგარო გორ მისახმეები. კარგად მინდის. ნორმალურად არის. სასპორტო დირექტორო, შემოფეხზე უნდა ადგე. აი. კარგი რა ბატონო, ახსო დავიღამე რა, ხო შეიძლება ჩამოდი ძის რა. კაი, გაცო, სესხიც გინდა, გადახთა შენ არ გინდა, ეგრე სად არის, ბაო? ო, მაგრამ დაიხადე ბატონო, მაშინა კი ბატონო, არ არის პრობლემა. რამდენი დამჭა კიდე? რამდენი დაშე 20 კილომეტრი დახჭა. შენ თუ დაამატებ კიდე სესხს, მო კიდე იქნება, აბა რა. კარგი, თანახმობა. თანახმობა ხა? კი. მართლა? კი. ძალიან კარგი. ბატონო. დინას აგირავე შე? დავედი. დინას თუ აგირავე? დინას კი. აგირავე დინას? კი. კაი. მოიწე. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ რატო არიხთ ერთგავის? ვერ ვიხდი. ეს არის ჩვენი მსესხები. შენარია ესეც ვეცო. რატო არიხთი ამიხსენი ადამიანო? რატო? არა მაქვს და. არა გაქვს, მაგას მე გასტუმრება უნდა პროცესი. ჩამომსვიეთ ისე. დაი, როგორ შეიძლება რომ გადავიხადო სხვა გზით თუ შეიძლება რა. ესე გასთავი. ეს პროცენტის. ეს გადაშორების. ეს ისე. ანუ ეს გადახდილი. ეს გადახდილი. ისა ბატონოვას. ერთი თვე გავდივარ ქალაქიდან და აი თვისასაც ვერ ვიხდი და ეს. ანუ იმ თვისაც გადა წინასწარ რო გადავიხადო. მაგალი პროცენტია. მაგეზერი მაგალი პროცენტი. რა თქვენ თუ მზად თუ ხართ მაგისთვის? კი, კი, ოღონდ გადავიხადე და კი მზად. ანუ კი ბატონო, მოძანდით ერთი თვე ახეთ. ესე მოტრიალი და განაცვა. ანუ ერთი თვის? ერთი თვის, კი, ერთი. გადახდი. აი, მაგ. მაგი ახშე. რამდენი პროცენტი გაქვს ბიჭო? 18. 18%-ში. ისა. ეგა. ბატონო. ეროვნულ ბანკში გავდივარ, ვალუტის კურსი გავიგებ და მოვა.